25 სექტემბრიდან დღემდე ზუგდიდის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მიმდინარეობდა სამოქალაქო სექტორის შეხვედრა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებთან. დღევანდელ შეხვედრაზე ადგილობრივი მედიისა და არასამთავრობოების მიერ დასმულ კითხვებს მომავალი საქართველოს ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სოსო კორკელია პასუხობდა. Დღეს ჩვენ აქ გავაცანით საზოგადოება ჩვენი პარტიის მიზნები, ამოცანები, ჩვენი პროგრამა თუ ჩვენი პარლამენტში მოსულ შემთხვევაში რას ვაპირებთ, ვის განხორციელებას ვაპირებთ. Საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო, ინტერაქტიული. Შეხვედრამ კონსტრუქციულ დიალოგში ჩაიარა. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებთან შეხვედრა დღეს დასრულდა.